სატელევიზიო სკოლა სტუდია ინკოგნიტო იწვევს ნიჭიერ ახალგაზრდებს. შეისწავლება ჟურნალისტიკის ხელოვნება, მეტყველების კულტურა, თავისუფალი აზროვნება, მონტაჟი, მსახიობის ოსტატობა, ოპერატორის ხელოვნება, ფრანგული და ინგლისური ენები, პლასტიკა, თანასწავარია პრაქტიკები ტელევიზიაში. სურთ გახდეთ წარმატებული ჟურნალისტი და მიაღწიოთ სასურველმიზანს. მაშინ დაგვიკავშირდით 599-1-65-25-25. მოგესალმებით, ინტერნეტ-ტელევიზია ინკოგნიტოს ჟურნალისტი მარიამ საღლიანი. დღეს ძალიან საინტერესო რესპონდენტს ვეწვიეთ. ის ერთ-ერთი ქართველი შემოქმედია. მისი სახელია ზეზო საღლიანი. ბატონი ზეზო 1964 წელს დაიბადა. მან პირველად ფეწერა, ხოლო შემდეგ ხეზე მუშაობა შეისწავლა, რის შემდეგაც გადაწყვიტა საკუთარი სახელმწიფო დაარსებინა. მოგესალმებით, ბატონო ზეზო. გამარჯობა, ბატონო ზეზო. მინდა რომ თქვენ თავი უკეთ გაგვაცნით. 12 წლისაში პირველი ჭედურობა გავაკეთე ძალიან საინტერესო ინსტრუმენტებით. ეს იყო სახარხო სერმატი ორთქა. ალუმინის ქვაბი დავჭერი, გავაფრთხილე, გავასწორე. და ჩაკუჩი თავისავად თქვა. აი ამას მოყვა შემდეგ შემდეგ სწავლა გავაგრძელე შემდეგ უკვე თურქეთის სამხატვრო სასწავლებელში ჭედურობის და საინჟინრო საქმის სპეციალობით. შემდეგ არ მაინტერესებდა, ქანდაკება ვისავთან პარალელურად და მუშაობდი უკვე მერე ფერწერაში, მაგრამ ცხოვრება შეიცვალა, ცხოვრებაში უფრო უკეთ ხევ და ისევ ჭედრობა მაცხოვრა, ასე ვთქვა. და შემდეგში კიდევაც ხეს და ლითონს. და რასაც ნახავთ, რასაც გადაიღებთ აწი, ალბათ, და იქი რასაც ნახავთ, ეს ყველა ხე და ლითონია და აბსოლუტურად წარმოუდგენელი აქ ჩვენთან. ესკიზების, რასაც ხე ესკიზებს ხედავთ, ყველა აბსოლუტურად დასამუშავებელი ხეში ან ლითონში. აი ერთ-ერთი მაგალითად აი შემოსხმული ძველი ბრინჯაოს ხანის ბერძების გამოსახულებით სამაჯური. ბავშვობიდან მოქონდათ ეს ნიჭი თუ შემდეგ აღმოაჩინეთ და როგორ შეგრძნობა საკუთარ სახელოსნოში საყვარელ საქმიანობას ეკეთებ? მე მეკითხარ რომ ეს ნიჭი გენებრივი არ მომეცა. ჯერ მამა ჩემი იყო ვასო საღლიანი, კაცი, რომელმაც შექმნა ეპოქა ხეში. მე-19 საუკუნეში მკვდარი ხის მხატვრული ჭერა, მე-20 საუკუნეში 60-იანი წლებიდან აღორძინა. და თუ კი ვინმე დღესიც ის ხეზე მხატვრული ჭერა, ხის მხატვრული ჭერა, ხეს 80% ყველა მისი ნამოწაფარია აბსოლუტურად. ასე რომ მარტო მან კი არ შექმნა ის, რაც გააკეთა, მან კიდე სხვაობს ბევრს ასწავლა. ძალიან ბევრს და დღეს გვიხარია რამდენი შემოქმედიაც. როგორც იცით, მუდმივად არის თაობებს შორის ჭიდილი და ტრადიციულად უფროს თაობას არასდროს არ მოწონს ახალი თაობა და რას გვიტყვით თან ყოფნა შესახებ? ეს საკუთარ თაობაზე მაგასწერით შენს უფროს თაობას შენ მამაძის თაობას არ მოსწონდა ჩვენი საქციები რატომღაც, მაგრამ მე მინდა გითხრათ, მე თქვენ მე ამაყებით, თქვენ უკეთეს თაობა გუდიხართ, ვიდრე ჩემი თაობა იყო. უფრო განათლებული, უფრო ასე და უფრო მისასწრაფულები ვიხარიხართ და მეამაყებით. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზეზო. თქვენთვის კი მუშაობდი მე, ინტერნეტ-ტელევიზია ინკოგნიტო ჟურნალისტი მარიამ საღლიანი. ვიყურეთ ინკოგნიტო წერტილი ჯიზე ნახვამდის. My temperature rise.
გამოსელება მეც მოს რაღაცების უნივერსიტეტში, იმიტომ რომ რამოდენიმე გადაცემის ხატვარები ყავდა და პროდიუსერს ერთ-ერთი გადაცემის რედაქტორი სვეტაგის რეჟისორიც. და ის გადაცემა გულოვაში ის პოეზიაზე ავაწყნ გავაკეთეთ რომ სპექტაკლი და სხვა სპორტიები და და პირველი გადაცემა გავაკეთეთ მინას დიასამნეს და ყველამ დაგვჩინა აბსოლუტურად ლოტებმა ლოტეზე გააკეთეზე გადაცემა აბსოლუტურად არ იყო მინას დიასამნეზე ის იყო მუსიკების ავტორი პერი სიმღერის ავტორი ძალიან ცნობილი და იუმორი ხო მისი მონოგოლი იყო ყველაფერი აბსოლუტურად შემდეგ იყო ნანდარდუბაძე რომელიც რატომაც ასწავლი იყო და არ გაუშვა ასეთმა ტელევიზიამ რატომ ვერ გეწვეს იმიტომ რომ კარგი გადაცემა და აბსოლუტურად დავასწავლე შენ გავერთეთ და გავაკეთეთ ძალიან კარგად მინდა გითხრა. სასწრებული იყო მუშაობის პროცესი ძალიან. და მე ვიცი როგორ სიამაყე არის ეს ყველაფერი შეცვლისაც. მე მინდა რომ წარმოშობილი იყო. და ეხლა